თბილისში 400 დევნილი ოჯახის გაზიფიცირების სამუშაოები მიმდინარეობს. თბილისის მერის თუთქალაქის საცხოვრებელი კორპუსების გაზიფიცირების დასრულებულ სამუშაოებს გაეცნო. კორპუსების გაზიფიცირება კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისმა დევნილთა სამინისტროს დაკვეთით განახორციელა. კახა კალაძის თქმით, გაზიფიცირების ფარგლებში უსაფრთხოების მიზნით დამონტაჟდა სპეციალური გაზის დეტექტორები. გაჟონვის შემთხვევაში სისტემა ავტომატურად გაითიშება. აღნიშნულ კორპუსებში გაზიფიცირების სამუშაოები უკვე დასრულებულია. ამჟამად ბუნებრივი აირის ოჯახებში შეყვანის პროცესი მიმდინარეობს. დევნილთა და განსახლების სამინისტროს ბიუჯეტიდან 420 დევნილი ოჯახის გაზიფიცირების მიზნით 200,000 დოლარი გამოიღო. Ეს მდგომარეობით დაახლოებით 380 ოჯახია უკვე, ვინც სარგებლობს ბუნებრივი აირით. მე წინასაარჩევნოდ, როდესაც აქ ვიმყოფებოდი, მაშინაც გავაჟღერე, რომ ჩვენ აუცილებლად განახორციელებდით ამ პროექტს. ვაწარმოებთ ასევე დაკანონების თემას და თბილისის გამგეობას უკვე პროცესი დაწყებული აქვს. დაახლოებით 100 ოჯახი, რომელიც არ არის ტოლვილი და ცხოვრობს ამ კონკრეტულ შენობა ნაგებობებში, მათ საცხოვრებელ ფართებს დაუკანონებთ ძალიან მალე. განაცხადი შემოსულია, მუშაობა დაწყებულია.